მოგესალმებით, მეგობრებო, დღევანდელ გადაცემას გასაგები მიზეზების გამო წაუძღვები არგენტინის ნაკრების მაისურით, სანამ შევეცდები რომ ვიხუმრო, აბსოლუტურად სერიოზულად გეტყვით რომ ძალიან გამიცადე მე, ისევე როგორც თქვენ და მთელმა მსოფლიომ, დიეგო მარადონას გარდაცვალება მართლა უდიდესი ფეხბურთელი დააკლდა მსოფლიოს. მე ჩემ სუბიექტურ აზრს მოგახსენებთ, მე მარადონასნაირი ფეხბურთელი არ მინახავს, ჩემთვის ის ნომერ პირველი იყო, არის და დარჩება ყოველთვის. სუბიექტური ვარ, კი ბატონო, მაგრამ არ მგონია რომ ასეთი ფეხბურთელი კიდე დაიბადოს. კარგი, ჩემი გადაცემის ფორმატიდან გამომდინარე, ახლა მოვალეობაა რომ გადავიდე უფრო პოზიტიურ ამბებზე და მე ახლა უნდა გითხრათ ძალიან სასიამოვნო და სასაცილო ინფორმაცია. ევრობასკეტზე ისედაც გასული ვართ, კალათბურთის ეროვნულ ნაკრებს გულისხმობ, მაგრამ ჯგუფს მაინც ვიგებთ. ჩვენმა ნაკრებმა ევრობასკეტის შესარჩევზე ფინეთს გასვლაზე მოუგო, რაც ნახეთ ყველა, პირველ ადგილზე ვართ, ამას გილოცავთ კიდევ ერთხელ. მთელი საქართველო უერთდებით ჯამლეთ ხუხაშვილს და მართლა ოჩახ შერმადინა. დაგლიჯა ამ ბიჭმა ისე ითამაშა, დაგლიჯა, სამწამიანში არ გაახარა არავინ. არ გაახარა, სამქულიანები გვიყარეს, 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 მაგრამ შერმო მაინც მოიგო ეს თამაში. სხვათაშორის ტურის სიმბოლურ ნაკრებშიც მოხვდა და გიორგი, მარტო ჩვენ კი არა, მთელი ევროპა უერთდება ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილის ყოჩახს. ყოჩახ შერმადინა. ყველა ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი ნაკრები გვყავს კალათბურთში. აი, როგორი ნაკრები გვყავს, იცი კალათბურთში? აი, იმის თქმაც რო არ გჭირდება, რომ აი ბავშთა კალათბურთში ფული უნდა ჩაიდოს. აი, იმის თქმაც რო არ გჭირდება. როგორ წიდება, რაც იდება, კარგად მიდის ყველაფერი. ჩვენ კი ჩვენი მხრივ, რაც შეგვიძლია ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ქართული კალათბურთისთვის. აი, მე მაგალითად ხალხო, ხო, ამხელა დასაკალათბურთო დარბას ვაშენებ. ევრობასკეტი. თქვენ ხომ მაინც იცით, რამდენი ვიჩალი ჩეს, სად არ ვიარე, ვინ არ მოვიყვანე, ვის არ ვთხოვე. ვაშე, მეტი რა უქნა ამ რადიოლოგმა კაცმა. რაგო, ასე ყველამ თითო აგური რომ დავდოთ, მეტი კი არ ჭირდებათ, კაცო, სპორტის განვითარებას. და საერთოდ ძალიან უცნაური ქვეყანა ვართ, აი ეს ლოგიკურად მინდოდა გადასვლა. ნახეთ, კლავჭიჩიც ხო არიდება ფული. მაგრამ ყავს ეს საგინაშვილი ჩემპიონი, რომ აზანზარებს და ანგრევს ყველას. კალათბურთის დარბაზი არ ქონდა და ბიჭები უკვე მე რამდენად გავიდნენ ევრობასკეტზე, ხო? გურულ გოგონებს საერთოდ ეკიპირება არ ქონდათ. არანაირი და ჩემპიონთა ლიგაზე გავიდნენ. ეს ღარიბე უხდებოდა. მე არ ვიცი. ახლა სპეციალისტები გვეუბნებიან, რომ 5%-იანი ეკონომიკური ვარდნა გვაქვსო, ეკონომიკა უკან-უკან მიდისო და სულ მარე ფინანსურად ისეც უნდა თვიქნებით, რომ ყველა სპორტში დავანგრევთ ყველას. ვაგრძელებ პოზიტიურ ამბებს. მადრიდის რეალმა სახლში ალავესთან წააგო. თუმცა იქამდე სენსაცია დაფიქსირდა ინტერთან მატჩი. არა, რეალის მოგებას ან ვიდალის გაგდებას არ გულისხმობ. არც ერთი არ ყოფილა ეს სენსაცია. ეს რო არ მომხდარიყო, ის უფრო იქნებოდა სენსაცია. არა, ეს ოლივე მოსალონელი იყო. უბრალოდ რეალს 6 ფეხბურთელი აკლდა ტრავმის გამო და ამ 6-დან არც ერთი არ იყო ედენ აზარი. თუმცა 3 დღის შემდეგ ედენ აზარმა მოახერხა და ალავესთან ტრავმა მიიღო მაინც. მოკლედ, რეალი მე-4 ადგილზეა, ბარსელონა მე-7-ზეა და გუშინ წინ ელ კლასიკო იყო ვილიარეალი რეალ სოსიედადი. ხო, ერთით-ერთი დამთავრდა, ხომ თავდება ხოლმე ელ კლასიკო ფრე? სოსიედადი ვილიარეალის ფრე დასრულდა. ლანჩხუთელ გმირ გოგონებს დაუბრუნდეთ, რომლებიც ჩემპიონთა ლიგის მე-16 ფინალში გავიდნენ, სადაც მათი მეტოქე იქნება შვედური კლუბი როსენგარდი. ეს როსენგარდი ყოფილა რეიტინგით მე-9 კლუბი ევროპაში. ო, მიუხედავად ამისა, მე მჯერა რომ ჩვენი გოგონები ბოლომდე დაიხარჯებიან და თავდახრილები არ გავლენ სტადიონიდან,
სხვათა შორის როსენგარდის ლიდერი ყოფილა 35 წლის კაროლინა სეგერი. 35 წლის კაროლინა სეგერი. Ანუ როგორც შვედები იტყოდნენ, ამ ფეხბურთელს ცალიფეხი ვალჰალაში აქვს. Უდიდესი გამოცდილება ჰქონია კაროლინას, ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებულია, მსოფლიო ჩემპიონატის მესამე ადგილოსანი ორჯერ თან, ხო და ამიტომ მე ახლა მაქვს გეგმა. მე გეტყვით გოგოებო, როგორ უნდა გააჩეროთ კაროლინა. Რომ უგიახლოვდებათ ხოლმე მატჩის დროს რა, გუთხარით, ვაიმე კაროლინა. როგორ დაგეტყო გოგო ასაკი. ვაიმე კაროლინა, აქ რა არის, ნაოჭია თუ დაეცა. ვაიმე ნაოჭები დედა არადა ფოტოში რა ახალგაზდას გავდი კაროლინა, ხო და ვეღარ მოითმენს და რომელიმეს ჩაგცხებთ. რო ჩაგცხებთ, წითელ ბარათს მიიღებს. გააგდებენ და ახლა 10 გოგოს კი უნდა მოუგოთ. თქვენს კაცები ხო არ ახართ 10 კაცს რო ვერ უგებენ. ო, ფოთაშორის ამ ტაქტიკამ პანდევთან არ გაამართლა. მე დავავალე ლაშადვალს, რომ პანდევს უთხარი ეგეთი რამეები თქო, მაგრამ იმას მყარი ფსიქიკა ქონდა, მოითმინა და ახლა ქალი არ მოითმენს ამას და ჩაგცხებთ. და ეგება მოვიგოთ, კაცო. სხვათა შორის გურულ გოგონებს ჯანო ანანიძემ სრული ეკიპირება გადასცა საჩუქრად. ჯანო, ჯიგარი ხარ? ძალიან მაგარი საქციელია. ნაკრების სხვა ფეხბურთელებმაც მიბაძეთ ამბიჩს. ჯანო ანანიძეს, ხო? ზოგმა ფულით დაეხმარე, ზოგმა ინვენტარით. აბაც მაო, როგორ გინდათ, ახლა კაცებმა ხო უნდა შეიტანოთ თქვენი წვლილი ქართული ფეხბურთის განვითარებაში. ხატი აჭყონიას უთხოვს, ჯანო, ძალიან დიდი მადლობა, შენ გაიხარე, ჩვენი წყალი გადმოგცხმოდეთო. სხვათა შორის მე ძალიან კარგად მახსოვს, რა შემპირდა ლანჩხუთელ გოგონათა მთავარი მწვრთნელი გიორგი ჩხაიძე, თუო მოვიგებთო, მეო როიალზე დაუკრავ. ვაიმე. ოღონს თქვენ ეს მოიგეთ და გიორგი, მე აი ჯაზი მიყვარს ძალიან. აი თუ მოიგებთ, შენი დაკრული მირჩევნია ოსკარ პიტერსონის ლაივზე ჯდომას ძმა. ოღონდ მოიგე. ხო, ბარემ შვედები რადგან ვახსენე, მოდი ზლატან იბრაგიმოვიჩიც ვახსენოთ. მოკლედ ზლატანთან ჩაფრინდა მილანში შვედეთის ნაკრების მწვრთნელი. რომ უნდა დაარწმუნოს, რომ იქნებ ნაკრებში დაბრუნდეს ზლატან იბრაჰიმოვიჩი, როგორც იცით, კორონა მოირჩინა, გამოვიდა სერიაში 6 თამაშში 10 გოლი გაიტანა. მოკლედ ზლატან ისეთ ფორმაშია და ისე ახალგაზრდად გამოიყურება, რომ ეროვნულ ნაკრებში კი არა, შეიძლება 21 წლამდელებში ჩათამაშოს. გაგიკვირდებათ და ქართული ფეხბურთი კაცებმაც ასახელეს. აღონ არა ფეხბურთელებმა, არამედ საჩთა ბრიგადამ. გიორგი ყრუაშვილის სამსაჯო ბრიგადამ ევროპა ლიგაზე აბსოლუტურად უშეცდომოდ იმსაჯა ტოტენჰემისა და ლუდოგორეცის შეხვედრაში. ჰაზე მეშლება, იცით ნერვები ხალხო. ამ უცხოეთში რა კარგად მსაჯობენ და აქრო ჩამოდიან, რა ემართებათ ხოლმე. არა, ეს რა შუაშია, კაცო, შემეშალა. არა, ეს ხო ქვილით აიაზე უნდა მეთქვა. არა, ბოდიში, მსაჯები არაფერ შუაშია, ხა ამერია. ფილიტაი ამ რო გაიტანა, ჰეტრიკი რო გააკეთა ანორთოსისში. იქ რო თამაშობს, აქ რო ჩამოდის, რა ემართება. ეს უნდა მე. საჯები რა შუაში. კარგი. ბოლოს მინდა შევეხო ჩემს მეგობარ მერაბ დვალიშვილს. რომელმაც თავის Facebook გვერდზე გამოაქვეყნა ძალიან სახალისო ფოტო. როგორც ხედავთ, სრულიად უცნობმა ადამიანმა, აი ესე პროსტა რა, მივიდა და ჯიბის ფულად თხოვა $1000. მაჩუქეოდა. თუმცა ეს არ ყოფილა პირველი და უკანასკნელი, ხო? თუმცა ხშირად აწუხებენ მერაბს, ეუბნებიან ეს მომენტი, ის მომენტი ამდენი მჭირდება, იმდენი მჭირდება. მერაბ, ეხლა მე მოგაშორებ მე თქვენ. ამა, მოგაშორებ ამ ხალხს. ნახეთ. ხალხო, მერაბი არის ვანელი. გასაგებია, ხო? ყველაფერი. $300 შენზეა. ჩემს მაყურებელს კი გირჩევთ, რომ გამოიწერეთ ლიდერ სპორტის YouTube არხი, სადაც ნახავთ მერაბის წარმატებასას, იბრაგიმოვიჩის გოლებს, იბრაგიმოვიჩის გოლები რა თმინა, ხატი აჭყონიას გოლებს ნახავთ. ჩაუჯდებით, საჯებსაც ნახავთ. ყველაფერს ნახავთ მოკლედ.
მე გეტყვით რომ დღეს ჩვენი სტუმარი სტუდიაში იქნება ვეტერანი კალათბურთელი ვატო ნაცვლიშვილი მანამდე კი პოლონეთიდან გვერდება საქართველოს ნაკრების წევრი პლოცკის ვისლას ფეხბურთელი გიორგი მერებაშვილი მოგესალმებით გიორგი მოგესალმებით როგორ ხარ დიდი მადლობა კარგად თქვენ როგორ ხართ რა ვიცი ჩვენს უძლებთ ჯერჯერობით რა ხდება პოლონეთში როგორ მიდის ამბები Კარგად, საქართველოსთან შედარებით, კარგი გარემო არის, სიტუაცია არის, კორონას გულისხმობ. ამ კლებისკენ წავიდა? კი, კლებისკენ და თან მაღაზიებიც არ არის, ანუ ესეთი დახურული რაღაც. Ლოკდაუნი არ არის. Უფრო ისეთი შეზღუდვებია, ხო? მესმის. Და каранტინიც ესე ვთქვათ არ არის, ვთქვათ. Და ცხრის მერეც შეგვიძლია გასვლა გარეთ. ჩემპიონატში რა ხდება? Чемпионатში კარგად ვერ არის საქმე. Мне მგონი корона უფრო კარგი. Чудат მიგდი საქმეები, თუმცა იმედი მაქვს რომ გამოვასწორებთ, იმიტომ რომ ბევრი ფეგურთელი იყო ინფიცირებული ჩვენ გუნდში, 19 ფეგურთელი იყო და ცოტა ფიზიკურად გაგვიჭირდა, ასე ვთქვათ, თამაშებზე და ეხა უფრო შედარებით კარგად ვარ და იმედი მაქვს რომ შემდეგ თამაშებს მოვიგებ. Რომელ ადგილზე ხართ ეხლა? Რომელ ადგილზე ხართ? Ბოლო და მესამეზე, მაგრამ ძალიან ახლო ახლოს არის გულები, ზედა თქვა მერვე, მეცხრე ადგილთან და ანუ ერთი ორი მოგებით გამოსტორდება მდგომარეობა. Ორი კარგი მოგებით. ორი გუნდი ვარდება? ორი მოგებით. Არა, წელს არის ერთი გუნდი ვარდება, გამომდინარე იქიდან რომ მომავალ წელს უნდათ რომ გაზარდონ ჩემპიონატში გუნდების რაოდენობა და 18-ამდე ავა, ხარით 16 და აქედან გამომდინარე გაგვიმართლა მაგხრივად. Კარგი, მოკლედ, არა, ყველაზე მაგრა გაუმართლა საბალოვო ლობჟანიძეს, რომ გავარდა ანკარა გიჯუ და მერე რომ გაიგო რომ არ გავარდა. კი, ზემოდან დარეგეს, გადაცემა ნახე. ზემოდან დარეგესო და აღარ გაგვაგდესო. Კარგი, მოკლედ, ახლა ძირითადად ჩვენ მაინც დიეგო მარადონაზე საუბრობთ. ხო და შენ ხარ ფეხბურთელი, ვისაც მარადონასთან უთამაშია. Da, manaura cina am de utamashia. Kuriozulat. Kho aye gambavi rom boguiqve ro gaixseno ra. Kho 2008 წელი იყო მოკლედ სახში ვარ, ჩემთვის ვისვენებ წნარად და მირეკავს ტელეფონი და მეუბნებიან რომ უნდა ითამაშო მარადონასთან. თავიდან ვიფიქრე ან ასაკი მომემატამეთი ძალიან მალე და ვერ მივხვდი ან რაღაცა მეღადავებიან ხა როგორ შეიძლება ხო ვიცოდი რომ ანუ ლეგენდები თამაშობენ და თქვა ასაკიანი ფეხბურთელები. მაინც გავრისკე რა, იმიტომ რომ გავიგე რომ დინამოში ვიყავი მაშინ და გავიგე რომ კიდე ჩემს გარდა ორი ფეხბურთელი იყო ახალგაზრდა, რომელსაც უნდა ეთამაშო და გადავწყვიტე რომ მეთქი აი გავრისკავ რაც არის არის მეთქი რა. მაგრამ იმასაც კი ვფიქრობდი რომ მივიდე მითხრა შერაგინდა აკრა საიდან მოხდი, როგორ მოხდი. ხო მოკლედ გავრისკე, მაინც მივედი. შევედი გასახთელში ჯერ რა თქმა უნდა ხა პატარა ვიყავი ასაკით 21-22 წლის და ამდენი ლეგენდა ცოცხლად, რა ვიცი, ძალიან დიდი სიამოვნება და ბედნიერება იყო ჩემთვის ნამდვილად. შევედი და მეუბნებიან, რომ თუ გაგვიჭირდაო, შეგიშვებთო მოკლედო რა, თუ არ გაგვიჭირდაო, შეიძლებაო არ მოგიწიოს თამაშიო და ჩემთვის ეხა ისიც დიდი ბედნიერება იყო, რომ ახლა დავნახე ჯერ პირველ რიგში რა თქმა უნდა ქართველი ამდენი ლეგენდა ცოცხლად და დამატე რა თქმა უნდა მარადონა ჩემთვის რა ვიცი, წარმოუდგენელი იყო თუ ოდესმე შევხვდებოდი მარადონას და ძალიან ბედნიერი ვიყავი და დაიწყო მეორე ტაიმი და გვიჭირდა აშკარად 4-1 ვაგერი პირველ ტაიმში და მითხრეს რომ შედიხარ მინდორზეო რა. შევედი მინდორზე, დაბნეული ვარ, რაღაც გაუცებული ვარ იმ გარემოთი რაც შინ დამხვდა თქვა ამ ფეხბურთელებში და აღმოჩნდი ცენტრში ახლოს, სანამ დაიწყებოდა აშკარად იწვლიდა მარადონა ფეხბურთელებს, ჩვენს ფეხბურთელებს, რომ ზედმეტი არ შემოაპარონო რა, იმიტომ რომ 4 წელს ვაგებით და რაღაცა არ იმაიმუნონო ამას. და დაიწყო დათვლა და აღმოჩნდა რომ სამი ფეხბურთელი შეპარული ვართ ახალგაზრდები, ამ 11 კაცში სამი ფეხბურთელი შეპარული ვართ. და ხედავ მოდის შემსკენ, რაღაცას ლაპარაკობს, მახსოვს ვადაჭკორია იყო ესე საჯი, ვადაჭკორიასთან ერთად მოდის და რაღაცას უხსნის და ამ დროს ისე დავიბენი რომ ქართულიც კი დამავიწყდა ინგლისურზე და იმაზე სხვა ენაზე ზედმეტია ლაპარაკი და მოდის ვადაჭკორიასთან და ესე პირდაღებული უყურებ ვადაჭკორიას იქნებ გადამითარგოს რა უნდა რას ნეუბნება მეთქი და მე მგონი ვადაჭკორიასაც დავიწყდა ისე დაბნეული გიყურებ და ის მე მიყურებდა მე მგონი რომ ამეხსნა რომ რა უნდა ამ კაცსო და
Da, să bolot anu gaii cu aistru anu așa că da, ce eri tara a fost am o suliu juro, este tipa ușor par și ele bău. Raz ma boleptu, ho. Raz ma boleptu. Vei de da boleba minda, ho. Comara. Oilaze, oilaze, gada oba își spune, ce eri kide didi chani eram am minda, e chiar asta ține pura, deși te zeci de liar gami par și de își se magda. Deci, sana Mihai, voi danze, bolom de iharge boditu, ai mai în stil obdi, veteran ne vid getam așa. Și arat, stil obdi, hoi, mi-a dat bolul tot mai insuti, da, hoi, tot mai insuti, mai în momiția tam așa, da, atpa un amindu da golis gata, nac, magram, veti goli ga uita, no, da, arcea gui toală, da, angam, mag domn, ide, da, ce arat, ce tu se utreși, vide, da, tam așa, da, ima lebodi. Ah, da, magari trei, hoi, pe urmă am avut amant, ai pe urmă cei niște tumari cu ei băcume. Mă gândesc, rogul am avut atât cam o cuană, mereu am avut atât, asta știm de când, asta știm de când. Cârgi, ce ne crezi, mi-ți cari? Ce un eronul nacrebs, camul lot suis garda, am eușu elis. Aruit, am mai pasul. Am azi pasul. Da, sudie, da, alien sudie, da. Da, imediat am eușu elis, am omul. Imediat. Amit care, tunel de raspicrop, ai magali ta, ce nisa surveli candidati uinari, se ha pe burteli han, mokmedi profesionali han, ai rogorgonia, vinunda movides, ai tu concretul ad guarsar metui, ai ratipis, tuneli ucir deba, an cartueli unda i hostu ucoeli, ai ramusta zrevaga, cam asta da gaușirevit. Și atunci când ce îmi credeam de neliar, am elimit candidatul de asta fel, dar tumsa, tu îți scoeli icneba, mai întâi surul birou, Sanfred, Africi, Americi, dar ai zis, ce în tana, ai spaniuri, ai zis, portugaliuri, ai zis, tehnicuri, pe ultimul parul lui Costa, atunci când am metna clebat, nu ai zis, deci ce în tana, metna clebat, nu ai zis, deci ce în tana, tu îți scoeli icneba, tu cartul icneba, e haram de nimic candidatia, tumsa, mai întâi stau șevi ca ce în tana. Mesmis, absolut mesmis. Tumca mai picro pro mai întâi sunt cei de deba romelici cu prometat tehnicul pe care scoatam așteptă ucoșen pe care îl au cei mai mari. Ide da ce gui ce e. Cargi, moglet, ahla sa cu eduri una gitra. Nahe? Ismen. Mi vireb, ti disem unebi. Tu ik ne bai. Legias mai suri mac. Plotski suislas mai suri aramac. Eseti. Ho, eget. Ho, eget. Kai, kiba tonu arari problema chamu gitan. Ho, anu chamu ara chamu si chuma me digi tanu chamu gitan. Vit khari da gamogi gzavni. Gamogi gzavni. Gamogi gzavni. Parents varoshi gamogi gzavna la shadualma. Vaco Guiliam gamo migzauna Legia. Ei batonu. Lobjanidzem ar gamo migzauna Ankara Gyugyu Shempirda da ar gamo migzauna. Mi-mito bicira, mara ik problema rashia. Rogavardebit mere gamo migzauni o albat. Rogavardebit mere gamo migzauni. Ho, ara, ici ari erti maisuri mak sabasi mara ver vetevi shi an zan patara chemtvis da. Mitkhra ro XL shevakerinefo da. Etkova nik drochirdeba magas Turkhetshi. Ai, dizomas, gamogigzam, dizomas, nu-i tararii probleme. Plotski, Swissla, da, mere, gada ce mașii uitui, mere, bam, gamogigzam, la tot, da, gaga piare, mușna, tra. Argi, da, bolos, se zic. Șez gamogigzam, da, mi-a gaga piare, poloneci. Kai, mere, gamogigzam, nu. Mai ca romeli mere, uita, uitui romet, ki ai, sa cartul, da, gamogigzam, da, gaga piare. Pazari arar. Ce am tăcut? Argi gisurăb armate băs, clubși, nagrebși, pirați scovre băși, jamtelo băs gisurăb, pirul rikși da, zalean didi madloba da, moglet mai sus, șențelo debi da, mețuelo debi. Argi, Gheorghi mere bașuli, o ce nu stumari. Da, ai gata ce mașii, stumri zdroț dat gata, rogor cucue, mogah senet, tres, ce mi gata ce mis, stumaria, Sakartvelos, eronuli, nakrebis, hopili, capitani, veterani, kalat burteli, vato natsulishvili. Covid urat, moge salmebit, raukna, Схванаират არ გამოდის ასე, ყველაფერი ასე ხდება რა. Მალე კალათბურთელები ასე დაიწყებენ. Ო, იმედია არა, იმედია არა. ჩაგდებას. Როგორ ხარ, ვატო? გადასარევად, ხვის წყალობით კარგად, მადლობა. Კარგად. გადაურჩი ამ კოვიდობას ყველაფერს, რეკომენდაციებს იცავ. იცავ, ჯეულებია. Და ხარ როგორც ყველა.
Kargi, ekha pirlo rikshi ama interesebs itsi chtiloet Makedonias, kho gadaugunavt Kaladburchi. Ეგ რომელია ჩდილოეთი ადრე რო სხვა იყო ეს ყოფილი ყოფილი იუგოსლავიის რესპუბლიკა მაკედონია რო ერქვა? გადაღუნული ყავს. ხო. მარა იმასაც აქვს ერთხელ მოგებული მე მგონი, ხო ის? ხო, მაგრამ ძალიან ცუდად. აი Facebook-ზე შედი ჩემთან მაგ დღეს როგორც თამაში რო იყო და იქ მიდევს ძალიან მარტივი სკრინი და რომ აჰა როგორ ჯარიმით აგდებენ ჯარიმით აგდებენ ხო არა ის ყავდათ მაგათ ნატურალიზირებული მაქალები მაგათ ყავდათ ხო შეიძლება მაკედონიაში კიდე უფრო ადრე იყო ხო ეგ 10 წლის წინ 2011-ში იყო ანუ მე ხა ძალიან ალექსანდრე მაკედონელის დროში წავედი ხო აი ბოლო თამაშებს გულის ხო წინა ევროპაზე რო გავედით მაგათი მოგებით კი ბატონო ახლა სერიოზულად მაინტერესებს როგორ შეაფასებ ჩვენ ნაკრებს საკალათბურთოს რა თქმა უნდა ამ ეტაპზე. Ну, ჩვენი ნაკრები არის სტაბილურად ძლიერი ნაკრები. აი სტაბილურად ძლიერი ნაკრები. ევროპაში ვარ საშუალო დონეზე ცოტა თიზევით. აჰა. გრანდებში არა ვარ, მაგრამ ყველა გრანდს ერთ ვეჭიდავებით. სამორტყმით სამორგურია. სერბეთს მოუგეთ მაგალითად. ო, რაღაცა გაგვიმწარებია, ну, არა მარტო სერბეთს, რა ლიტვასაც, ლიტვისთვისაც მოგვიგია. მოგვიგია, კი ბატონო. ახლა შენ უყურებდი ფინეთსთან თამაშს? კი. ხო? არა მარტო მე, მე მგონი ყველა თქვენს. აი, რა როგორ შეაფასებდი? ანუ აი რა არის გამოსასწორებელი? ჩვენში? ხო. აუ, ჩვენში ნაუ გვაკლია რა მოთამაშეები. ყველაზე მეტად გამიხარდა რომ იქიდან წარმოდგენილი, ხა ნუ არ ჩავთვლი ხო თოკო, შერმადინი, მაგ სვათაშორის ნატურალიზებული მოკარმუთო ვერ ითამაშა საერთოდ. ვერ ჩავა. ეგ არის რა ჩვეულებრივი ადამიანი ახლა რობოტი არ არის. აი ზია ტომას ჩაუგდია თამაში. ყველას კაცო რა თქვი რა. რა პრობლემაა? ანუ აქედან გამომდინარე, ნუ სუპერლიგაში ვინც ვართ ახლა მე სუპერლიგაში მოღვაწეო ხო და გუნდის ხელმძღვანელი ვარ და დინამოს ხელმძღვანელი ვიყავ მე ახლა კაქტუსის ხელმძღვანელი. ეს ბიჭები ვინც ახლა ახალი სახელები და გვარები თქვენთვის იყო და თქვა გაოცებას გამოიწვია, ეს ბიჭები ჩვენთან თამაშობენ აქ აი სპორტის სასახლეში აქვე და ბაქრაძე მომეწონა მე პირადად. ხო, ფევაძე ბაქრაძე, კი. კორსანტია. მე რამე როგორ ჩააგდო სამქულიანი გამოვიდა ეს ბიჭი და ორი სამქულიანი ჩააგდო ახლა მეტი რა. გამთამაშებლათა ჩვენიერი იყო კორსანტია კი ბატონო. ბევრი სუპერლიერი 6 7 ანუ მომავალი აქვს ამ ბიჭებს. ბობჟანიძე, ბევრი, ანუ მომავალი აქვს მარტო ბაგ ბიჭებს, საერთოდ ზოგადად კალადგუც რა. იქი დაკუთხით რომ ჩვენი ლიგა, ну, ანუ ევროპის ლიგებთან იმაში, რა ქვია, რეიტინგში ძალიან დაბალზე ვართ. ხო. ფაქტია, რომ ეს მოთამაშეები ნაკრებში ავსებენ იმ სუპერვასკლებს, რომლებიც ყავს, უსებთ რა. და აი ეს მაგალითი იყო წელს დღევანდელი შეხვედრა, ანუ გუშინდელი შეხვედრა იყო, ერთ-ერთი ხაზის გასმა იმისი, რომ აი ზუროს კონდა არ კონდა სხვა შესაძლებლობა, აქამდე ყოველთვის ისინი ყოველთვის ვარსკლავებს ენდობოდა. დღეს უკვე შესაძლებლობა არ ქონდა რომ ვინუშ ხო აი რუსული სიტყვა ხო არ მიდავეხმარო მაგრამ ვინუშდენი იყო რომ ვინუშდენში ჩავარდა რა ანუ ვინუშდენი გაამართლეს რა ჩვენმა ბიჭებმა და ეს იმას ნიშნავს რომ უფრო მეტი ფლექსიბილიტი ექნება შემდეგ თამაშებში იმას ზუროს რა ჩვენ ანუ ნდობა და დაყრნობა შეიძლება ანუ ვინუშდენი ერთი თვა და არ გაიხიშტა რა ო არა პირიქით და ჯოკერი ეკავა პირიქით ჯოკერი ეკავა ხელში ეხლა უცი რა არის მე ჩემას მოხა მე რა თქმა უნდა შენ პროფესიონალი ხარ და სხვანაირად უყურებ და შენი აზრი გაცილებით მნიშვნელოვანია მაგრამ მე მგონია რომ აი ამ გუნდს რო ბითაძე ბურჯანაძე რო დაუბრუნდებიან ხო ამ თავის ამ ახალგაზრდებით უკვე შემდგარი ვარსკვლავებით აი ერთი ორი სტაბილური სამქულიანის სროლელი რო ყავდეს აი გელადარსაძე რო იყო ისეთი ხო ხო აი მეტი არაფერი არ უნდა ამ გუნდს რა ან სანაძე რო იყო მშვილი ხო არის დუდას შეიძლება დუდას დაბრუნდება ნაკლებში დუდას დაბრუნდება ხო არა დუდა ახამ არ ეწყინება დუდასთან მე მეგობრობ ახამ მამამისივით სტაბილური ვერ არის და პროცენტულად ჯობია ახლა რა პროცენტულად შეადარო პროცენტულად ჯობია და ჯობია პროცენტულად ის უფრო ხშირად უფრო გახსოვს ეთყობა და პროცენტულობაში ხო მე ის მახსოვს გასულ გიას რო შეიძლება იმის პროცენტულად არავინ მაგის გარდა სხვა ვერ აღდებდა გაიგე და ის იმიტომ გახსოვს კარგი. მე დუდა და კიდე ერთი. ხო, რა, გჭირდება. აქვე უკანა პერიმეტრი გჭირდება. ხო. მე გვარები მამუკელაშვილია კიდე რომელიც შეიძლება არის ის საზოგადო. ხო. არის ბევრი ბიჭები არიან, რომლებიც ახალგაზრდა თაობების, რომლებიც ის, იმიტომ რომ აი ხა რო დავაკვირდი, ნახე რა ფინეთმა, ხო, გვეჭიდავა რაღაც დონემდე, არა? და გვეჭიდავა რითი? სამწამიანში აბსოლუტურად დავჩაგრეთ.
Cuci dau perimetri din strălucire. Dau chagre tara. Șerima din mă dau chagre. Dau chagre. Ho. Șerima din mă dau chagre. Dau chagre. A. Dau chagre. Da. Ești cule bici. Ai res ris ris calobit. Perimetri din ră. Ori samist. Aul chagre. Ora perimetri. Pineti să nu calat buti. Să ai tot de mai mai minți trenerii cu zalian mult. Germanele trenerii. Șendros sunt schogam tot ce vii. Ei, Denis problema contract. Ați contract. Bano a avut problema contra. Dușis mi-a avut problema contra. Ara șuchi, ara gazi. Ara tschali. Te ase șemdec. Ai mașini, ar roga dat, am gumare o vai. Martfla ceabnele bun halak și schovrobdit, da? Sam ceabnele bun darba și uardi șobdit. Ai la ramo inerții, ini ai roceamotole, el a dat sadze sanadze, ai SSR-is periodis motamașe roceamotole, im inerții, miudiot, tot cum zdatian. Anu ისინი უკვე შესული იყვნენ უკვე ასაკში იყვნენ კალათბურთელები ჩვენ დამწყები ვიყავით ახალგაზრდები ვიყავით და ერთმანეთს ვაუსებდით ესე რა და აუდიოდით და უძლებდით რა გულა გულასთან ბანაობდით ხოლმე ყველა ვარჯიშის მერეს დაროვა გულო ვიბანავებთ და გამოვიდა ვარჯიშიდან მანქანებით შორტებით სიცივეში ვიდიოდი ის მართალია რომ სხვა ქვეყანაში სათამაშოდ ავტობუსითაც კი წასულ ხართ? ცხენებითაც და რა და აი ყველა ყველა აი მაშინ ლოში ძუხაძი კი ყველაფრითი არის იქამდე რო ჩა ძუხაძი ნაკრებში მართლა ბევრი მწვრთნელი მუშაობს ხო ანუ სხვადასხვა მიმართულებით ამას ემატება იქ ანალიზი შესაძლებლობები ანუ ის უნდა გაანალიზო ეს როგორ ფსიქოლოგი ცალკე არის ხო ფიზიკური მომზადება რა ფაქტურად მოთამაშემ ზეპირატიც ანუ უკვე სხვა იმაში ვარ ვის ეთამაშები ვის რა მინუსი აქვს და რა პლუსი აქვს უკვე შესაძლებელი მაშინ რა შევობდით ვინმეს აგზავნიდით იქ უკვე რა თამაში არა ჯიგრულად რა თამაშის მომენტში ვაიასნებდით ვინ რა იყო ერთხელ ბოსნიას ვეთამაშებოდით გასვლაზე რა და ბოსნია მომი იყო იქა და ბერლინში დანიშნეს თბილისში მოუგეთ გაიგე და თბილისში ლიდერი არ ყავდათ გაიგე ერთ-ერთი მოთამაშე არ იყო და იქ ახალი დაიმარ ლიდერი კი არა ერთი უბრალოდ განაცხადში რომ წავიკითხეთ რომ ჩავედით მე წავიკითხეთ ეს განაცხადი და ვა ბიჭო ახალი ყოლია თუ აი ჩვენი გაზეთი აქედან წაღებული ლელოთი სარბიელი და ლელო იყო და ვა აი ეს არ ყავდათ და ეს ეხლა აქ აყავთ თქო და ესე შევადარეთ და მე და ასე ხურდებით რა და ჩემ მეგობარს ვეუბნები ბიჭო ეს ნომერია მეთქე შენი ჭერმეთი მაგრამ ბიჭო აი შეხედე მეთქი თუ ამან ბურთი როგორ უნდა ჩაგიდოს მეთქი თუ ნახე რა როჟაა მეთქი აი ზუსტად აი ესეთ კომენტარია ხა თურმე მარკოვიჩი ყოფილა და 38 ფულა გაიყოფა და წავაგე ამას ბურთი როგორ არ ჩააგდებინო ტეხავს მე 38 ფულა აი 38 ფულა გაგვიკეთა სიონ მარკი ეს რო გავარკვიეთ, აუ ეს არისო და ეს არის და აი ხო ეს ვინ არის და მარკოვიჩი აღმოჩნდა. და იმინა დაგვიხია პივის შეკივით როგორც იყო. ა რამდენ გუნჩი, რამდენ ქვეყნის გუნჩი გაქვს ნათამაშები ვატო? აა ბევრი. ძალიან ბევრი არა, მაგრამ ბევრი რა. 19. 9. ბევრია. აი ხა უცებ იბრაგიმოვიჩი გამახსენდა რა. არა იმას 20-ზე მეტი აქვს მეგონი ნათამაშები. მაშინ როგორ ხდებოდა აი ასე ტრანსფერები, ანუ როგორ გამოდიოდნენ კონტაქტზე? აუ ტრანსფერი ხორციელდებოდა, მაშინ აი სადმე გასვლაზე რო ჩახვიდოდი და მაგრა ითამაშებდი, აი იქიდან ხდებოდა. ანუ გიტოვებდნენ აგენტებით და ეხლა რო ხდება და აგენტებით და 20-ზე ჩამიგდე მომენტები და დაჭრილი მომენტებით მარტო ჩატენების მარტო არა იქ იყო ერთი ვიზუალი და ვсё რა უნდა ვიზუალად უნდა გინახა ვიღაცას რომ რაღაცა წარმატება ანუ ვიდეო მასალა ძალიან წირი იყო რა ფაქტიურად ეხა რთული იყო რა ვიდეოთი რაღაცების გაკეთება და ნუ რეკლამა თავის რეკლამა და თვით რეკლამა და შენ თვითონ იბზოდი შენივე აგენტიც შენ იყავი და ხო აი 90-იან წლებში ეგრე იყო. აბა დღეს ამ ვარსკვლავებს სპორტის ვარსკვლავებს რაღაც უცნაური მოთხოვნილებები აქვთ ხოლმე და თქვენ გქონდათ ესეთი უცნაური მოთხოვნილება? აი მაგალითად ეხა ვიღაცამ კარი თუ არ გაუღო მანქანიდან არ გადმოდის საქართველოსი არა მაგრამ ზოგი ვარსკვლავი ხო არის ეგეთი ხო უნდა გაუღოს კარი გადმოვიდეს რაღაცა აი თქვენ დროს ვინმე იყო რა უცნაური ვინც აი რაღაცა ესეთი ქონდა? არა არავინ. არა
Stepania იყო ცოტათი რაღაც ეკლიაუზნიკი ტიპი, რა Stepania. Სულ უჭირდა არუნდოდა რაღაც, აი სულ პრობლემა ჰქონდა რა ნაკრებში ამოსვლა, ჩვენ არა სასტავის საკითხი. ანუ ნაკრებში ჩამოსვლის პრობლემა. ჩამოსვლა, სულ ყველაფერი პრობლემა. ეზარებოდა? აი ხო, რაღაც ანუ ცოტა ამოვარნილი იყო ამ გრუზინული რიტმის გარდა. ხო, არა, მაშინ ისეთი დრო იყო, რომ ისე. ხომ არა, იცი როგორ არის, ეხა Stepania მაშინ მე NBA-ში მოხვდა და ჩვენ ვიყავით უფრო ამოვარნილი მაგ რიტმიდან თუ ის. ცოტა ისეთი თემაა, ვიცი, მაგრამ ფაქტი ეგრეა. NBA ითამაშა. ამერიკაში შენ ხო გაქვთ ნათამაში? კოლეჯში, კი. კოლეჯში. ხო, ერთი წელი. 96 წელია თუ 15. ანუ ამერიკაში ვართ. საქართველოს ნაკრები, ანუ ვითას ბაზაზე კეთდება საქართველოს ნაკრები თუ უკვე ჩამოყალიბებული ვითას ბაზაზე არის ნაკრები ჩამოყალიბებული და ესე ვთქვათ ამერიკაში მაიამიში გვაქვს ტურნე ესე ვთქვათ თამაშების რა გასასულები ვართ და 96-15 წელია წარმოგიდგენია და ეხლა მაშინ მიდის მანქანების პერეგონი გერმანიიდან თბილისში რა რომ მანქანები ზოგს ყიდვა უნდა და ზოგს პირიქით აი ზოგი ბიზნესითა დაკავებული მაგრამ სპორტსმენებს არ გულისხმობ ამას ვიღაც ყველა ჩალენჯებს რომ აღა მანქანა იყიდოს რა ეგ პერიოდია და ვიღაცამ გააბაზრა რომ ამერიკაში რო წავიდნენ რომ ამერიკიდან კანალი არ არის რა ჯერ გაჭირდა ახლა როგორც ამერიკიდან მოყავთ მანქანები რომ ამერიკაში მანქანები იაფია ხა და დავასახელო გვარები არ დავასახელებ ახლა გვარებს ძალიან ცნობილი ორი ძალიან ცნობილი ჩემი პეპოქის ჩემზე დაჟე უფროსი თაობის კალათბურთელია რომელიც ამოსულები არიან თანხით რომ უნდა თავის მანქანა იყიდონ რა და ეს ისიც ჩვენ ყავდა ესეთი ხუმარა ვიჭი ყავდა ხუმარა კი არა ნუ აი ზედმეტად იუმორით გძნობით თავზე იყო ირაკლი ბაქრაძე იყო ჩვენ თაობაში ვითაში თამაშობდა და მისი შვილიც თამაშობს ახლა კალათბურთს და რაც ეს ამბავი ხო გასკდა რა ახლა ბიჭებში გაიასტა რაღაცეები და ბიჭო დავდიორ და ვერ პოულობენ ესენი ვერც მანქანის იმას რა ქვია დილერშიპს ვერ აქვს ვერ პოულობენ რა და ამ დროს ერთხელ მოვდივარ თუ არჯიშიდან და აი მაგარი აი ძალიან მაგარი მერსედესი აყენია რაღაც აი კაროჩი რაღაც ტიუნინგები და რაღაცეები და აკრული აქვს დიდი ისა რა ქვია რომ ღირს თვითონ $4000 რა და ბიჭო დაინახეს ამე გავიჩერეთ ჩაოვალთ უნდა ვიყიდო ეს არის და მიგვიშ ტელეფონის ნომერი რაღაცა მეორე დღეს გამოვიარეს კიდე აყო სხვა მანქანაზე აყრია რაღაც დიდი ბლეიზერი ფორდის აყრია რაღაცა იმასაც იგივე მიკრული ქონდა $3000 და აუ ამ დროს არა პაპარშომო ეს ირაკლი ბაქრაძე წერდა დიდ პასტით ლამაზა ჩეულებრ მანქანას პარკინგებზე და ესენი რეკაუდ მაგრამ მობილურები არ იყო და რეკაუდნენ იმ ტიპს ვიღა და მითითებული ჰქონდა ჩვენ სადაც ცხოვრობდით ფოეში დგა ჩეულებრი ტელეფონი რა და ჩვენ ტელეფონს და ჩვენთან ორ კაპიკანით რო რეკაუდი მარტო გადიოდა იქ აბრატის არ იღებდა ამერიკაში იღებს კიდევ ასე რა ნომერია გაიგე და იქ რეკავს ბიჭი ეს ტიპები რეკავენ ამ ტელეფონით რეკავენ ოღონდ თავის თავზე და ვერ რეკავენ და აროჩე აი ადაობა იყო რა იცი რა ხოლმე მოიყვანე ახალ პატარა ვიყავი ახალგაზრდა ვიყავი რა 22 წლის ვიყავი რა მე უკვე მოიყვანე და ჩემი ცნობის მოდელი იყო და მოდელობდა და აქ პერიოდში და ესე იგი აი ზამთრის პერიოდია და აი თამაშების პერიოდია რა ძალიან რა თქვენ ნაკრების თამაშების პერიოდია 90-იანებია რა 15-16 წელი 96 წელი ეგეზა სპორტის სასახლეში აქ ისა რა ქვია აღაცა მზადება რა უბრალოდ რა მონა სპორტის სასახლეში ხა გადაკეტილი პერიმეტრი და არ უშვებენ და ძალიან გასაიდუმლოებულად კი არა ძალიან დაცვით ის არის რა ქვია ღონისძიება და ზედმეტ ხურს ვერან შედის შიგნით და აი რეპეტიციაზე და მე რაღაც ახლა სპორტის სასახლეზე პირად ვიცოდი 5 TV და ისე შევედი გამოვედი ვერც დაცვამ გამიარ ყველაფერ მოავიარე შევედი ჩეულებდა და ეს ბოლოში ავიჯი ჯამლეთ ხუხაშვილს აქ იქ თავისი ოფისი და იქიდან იქ ვზივარ და ვიყურები და ბიჭო ესენ რაღაც რეპეტიტორობენ რა ეს ბევრი 1:30 გოგო და ეს ვიღაც რეჟისორი იყო რაღაც აი ძალიან ეს ხელებით ლაპარაკობდა რაღაც ვიღაც უცხოელები წავდა ტელევიზიები მოსული რაღაცები და ამ ტიპმა შემამჩნია ვიღაც დაინახა ახლა წამოს პოლის სასახლეში ზევით ვიღაც მეორე იარუზე სადღაც ვიღაც ტიპიზი ჩუმად ერთი კაცი რომ თელ სპორტის სასახლეში გააჩერდა ეს მუსიკა გაჩერდიო და აი შენო და მე ხო ისე ვიყო ჩემს გარდა კაცშვილი არა თუ უკანას ვერ გაიხედები ხო იცი და ხო გადიო რა გადი დატოვეთო ძალიან ხთოთო დარბაზიო გადა ბიჭო ეს ხალხიც ხო გაჩირდა ყველა ხო ამომხედა ამ გოგოებმა საერთოდ 30-მა ხალხმა ხო გამომხედა
ეს ჟურნალისტებს გამომხედა და ეს არის გამო 2 მეტრიანი ტიპი, ავდექი, ჩამოვედი, გავედი, ბოდიში წავედი. მესამე დღეს თამაში გვაქვს რა. ამ ტიპს, ამ რეჟისტორს ჰქონდა ოფისი, ჰქონდა თვითონ თავის ჩვენ სპორტის სასახლეში აღებული რა და ჩვენ ეხლა მაშინის ეპოქა ეხა ხო არის ღია ვარჯიში და დახურული ვარჯიში და ჟურნალისტებისთვის ვარჯიში და ისე ვარჯიში მაშინ ჩვენთვის ყველაფერი ღიაა ვისაც გინდა და ზაღლი ღორი მოსულიყო ბაზარი არ იყო ვარჯი შემოვიდოდ მაგრამ თამაშის წინა დღეა გაიგე და განსაკუთრებით ინტერესი აქვს უკვე ჟურნალისტების მოსულები არა სხვადასხვა ტელევიზიები და ინტერესი მაღალია რა ერთი სიტყვით რა ვის ვეთამაშებით აღარ მახსოვს ისრაელს თუ საბერძნეთს აღარ მახსოვს ერთი მახსოვს ყველაზე მომენტო აი ეს თამაშოთ გახვალ დიდივართ უკვე 5-5 ხანდახან ვარჯიშო გამოდის ხოლმე ხო ის აი ძალიან მაგრა რომ მიდის რა ყველა ჩართული როა და აი უკვე მაგრა რო ხარ რა შესული აზარჩიც რო ხარ და უკვე მოგებაზეც რო ერთმანეთშიც უკვე კონკურენცია როა და ამან უნდა მოიგოს ხუთეულებში უკვე დაძაბულობა როა და ბიჭო აი გავხედე და ეს რო ბურთი მივიყე და ეს აი ზუსტად აი როგორ შენ გიყურებ ეგ ცოტა ერთი 3-4 მეტრით იქეთ ფარის ქვეშ დგას ეს ტიპი რა 2-3 დღის წინ რო აი შენ გადიო და ბურთი დაუჭირე რა მეთქი გაჩე ეს რა ხდება ხო ისე გადი მეთქი დაცვას რომ აი გაიწმო გაჩერდ გაჩე სტავს რა გეტკინე რა მე ყველა არა აი ეს კაცი გავიდეს მეთქი ხო არ გავარჯელი ხო და ვინ ვერ მიხდას აი ეს ტიპი ვერ მიხდა რასმეობლებოდი რა უნდა აი შენ ეს გავიდეს თორე აღარ გავაგრძელებ მეთქი რა და ეს ტიპი ხელებს აკეთებს ესე გავიდა ხო და აი მინა არაო თქო და ბიჭო ჩვენ სწრელი ყავ და ეს სვანი იყო რა ბესო ლიპარტენი ის ვაფშე სვანურად რა კიდა ბიჭო აი ეს გავიდეს მეთქი ტიპი გავაგდი აბანოტი აუღე რა ვარ დღემდე არის ის იმა რატო აუღე რა მინდო და თუ მიყურებს შეიძლება მიხვდეს ახლა 25 წლის წინ ელამბოს. შენ და სანიკიძეს ერთად გაქვთ მოგებული თასი. კი. ხო? მაშინ და ითქვენ მოწინააღმდეგე გუნცა ვარჯიშებდა, ფრანგი მწვრთნელი იყო. რაგვარი იყო? კოლე, ვინსენ კოლე. ვინსენ კოლე, კი. ვინსენ კოლე. ხო, აი ეს ფინალი მოგვიყევი რა რა მოხდა. ო, ეს ფინალი დღემდე იმინა ეს ჩემი ავტოგრაფიდებს იქ იმ ფინალზე რა და იმ ჩემი კლუბი რომელ გუნდში იყავით თქვენ მაშინ? დიჟონში ვიყავით. დიჟონ დიჟონში თამაშობდით? ხო. აი ანუ უბრალოდ მე ვთამაშობდი და ის პირველი წელი იყო როცა პორტუგალიდან გადავედი ტრანსფერით საფრანგეთში და ხო. ანუ პირველი ტური რო დავიწყეთ, აი ხა შერმომ როგორც დაიწყო, 1-7-დან 0 ქონდა მოგება რა, 7-ვე მოგებული ქონდა და ჩვენი ანუ ეს სტაფი დაინტერესდა ქართველებით რა, იმიტომ როგორ არის ეს რო გაანათებს ვიღაცა რაღაცა, აუ იქ რა ხდება, აბა გავარკვიოთ და ესეთი საინტერესო კუთხით ვიქტორაც მოხვდა ჩემთან კლუბში რა, ახალგაზრდული პერსპექტივი პირველი წელია და ისე გაამართლა რომ ძირითადში უკვე ხდებოდა რა და იმ თამაშზე მაგრამ ახსოვს რომ მივდიოდით გასვლა იყო რა, ტურნირი იყო და ან მოგება ძალიან ცირე იყო რა, იმიტომ მერვე კი არა, მე-7 ადგილიდან თუ მე-6 ადგილიდან გავედით, საეკვეთესო 8 გუნდი ვიყავით რა და მეთქი ჩავალთ და სახშიდაც ბევრი ტრანსაცმელი და რაღაცა არ წამიღე სპორტულები რა, მეთქი წავა ეხა ალბათ წავაგებ და მალე დაუბრუნდებით მეთქი, იმიტომ რეალური ისინი არ ვიყავით, აუტსაიდერებიც არ ვიყავით, მაგრამ შვაში ვიყავით და ფავორიტებიც არ ვიყავით რა, ლემანი იყო ფავორიტი, ეს კოლეს გუნდი ფავორიტი და ისე მოხდა ერთი სიტყვით რომ ფინალში დავეჯახეთ მაგას, ფინალამდე გავედით რა და ფინალში დავეჯახეთ, აი ესე მიდიოდა რა, იქეთ აქეთ ტიკით, აი პიმპოკივით რა, ორი ქულაში გულაა. მაგრამ ცოტა გაგვასტრეს რა, მე-4 ტაიმში გავგვასტრეს და 4-5 წუთი იყო დარჩენილი და მე რო დავიწყე ვეღარ გამაჩერეს რა, ბოლო ბურთიც მე ჩავაგდე და აი წვიტე და აი ხო რა, ბოლო 8 ქულა გავაკეთე ბოლო 3 წუთი, ერთ 2 წუთში დაჟე და აი ეს თამაში მოვიგეთ რა და აუ ქალაქისთვის და ქალაქი დაქმნა. ფათაშორის წელს მო ანუ წინასას წელს მოიგო კიდევ ერთხელ იგივე ტურნირი იმა რა ქვია დიჟონმა შარშან ისე ორი ქულით მოიგო. აი ისე ლემანისთვის აღარ მოუგე, სხვას მოუგო, მონაკოს მოუგო. ისე აი დიდი წარმატებას მიაღწია შარშანს. ხო, მაგრამ მეტი ვეგ მოვიგეთ მაგ წელს, მაგრამ ეხლა რადგანაც ფინეზე იყო ლაპარაკი მაგ წელს დიჟონი გავედით ევროთასების ფინალში რა, ფიბა ევროთასის ფინალს თამაშობდით. ფაინალ 4 იყო ეს ჩასწოდეს თურქეთში ტარდებოდა და
finalul și ce-i gaudit, da, i-i chidan gaudit, da, germanii izgudi, gundi. Da, germanii izgudi, sunt sotneli, i-o, zustate, zde, mani, romeli, se hapine, ti snakre, bi sotneli, da, i-i tamașo, da, Marko Ișvili. Da, mogu ikes, ra. Nu, ca o șomt, ca o șic, ce e tertmat, am o uite, ra, ta si. Tertmat, Marko Ișvili, ma ce-a arablumat. Ok, maxos, cargati tamașa. Cargati tamașa. Tu Andros, ce hubebi, te pot aho, me. Boita, ze. În contactul sportiv, da, gamuri sunt. Video, da, ce? Anu, hoho. Sacă totul campionat, ce? Colga. Radul este campionat, sau nu, opilul, colga. Mere garet, că te-l depot, deci, colga. Garet, garet. Vai, body, bicho, dar asta, da. E ca tu când vrei ceai, sunt schemodit, mai izmagle bicho. E ca ti raga ce e, opila, nu? Ar gamo video, da, ceai, sunt schemodit, mai izmagle bicho. Scubi, ari, da, e si, u programul meu, e ulia, instinctiv, da, nu, e si, temperament, da, normal temperament, da. Nu, e colga, hteva, NBA și hteva, hoho. O, la contactul sport, ia fizicul, e ca isroicos, da, cu ea. Pemburci, nakleba, nu, ai, azi, tenis și holmerat. Ani șat unde ești cuba, e garmesc, când te-ai pus la tamtore, ui ca să mesi same piris brale, ui, bari cu teba, da, ca să arme ore piris, da, tu ești ierzia, hoda, e matoșe în tauta na hada. A, când mine, da, ca să ui ca ce agart caos, mă agart caos, da, sa aris, da, și da, am să-ți vor hedo. Am de nimeni taoba stan mogiția, șen ta mașin, șen țina, taoba stan mere, șen taobis, bice, stan da, mere, ui, ahal, gazde, ai. Treondel nakrebshi vis daamatebdi sheni nevaro iqos erts. Ah. Zveli nakrebidan, zveli. Ho, ai tkveni taobidan tu ginda. Ho, tkvi sheni taobidan. Geladarsadze, anu metankhvebi. Ki, 100% ya natu. Geladarsadzes daamatebdi. Anu, anu, chemtvis kumiri iqo, ra qonchi kho. Ki, qvelastvis. Vaslava raqobs. Da CSKA da Žalgiris iqavs natrevi, Vaslava raqobs. Taoba mi agar makhsos, ekha vizualva da kadrebits ari. Ho, ara, vinsats vinsats itsnobt kho, magito, magito tkvi, vistanats mogiqia da, vinsats. Chemtvis geladarsadze. Chemtvisats absolutnat getankhvebi. Da bolos, vato, qvela stumar vtkhov ხოლმე ამას რომ თავის სუბიექტური ხუთეული დაასახელოს შენ შემთხვევაში გადავწყვეტ რადგან შენ თვითონ იყავი მძიმე ფორვარდი რომ ხუთი შენთვის აი ყველაზე შენი აზრით საუკეთესო მძიმე ფორვარდი დაასახელო მსოფლიოს გინდა ევროპელი გინდა ამერიკელი გინდა ქართველი ვინც გინდა ამიტომ ქვია სუბიექტური რომ ვერავინ ვერ შემოგედავება და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს რომ თუ გამოიცნობენ იმ კალათბურთელებს, ვისაც დაასახელებს ვატო ნაცვლიშვილი, ლიდერ სპორტისგან პრიზებს აიღებენ. ხო, ნუ პირველი, ნუ დავასახელებ ტიმ დანკანს, კევინ გარნეტს. იმ დანკან. კი ბატონო. ტიმ დანკან. კევინ გარნეტი. კევინ გარნეტი. მესამე იქნებოდა კარმელოუნი. კარმელოუნი. Ხო, კევინ დიურანტი რა ალბათ რა, იმიტომ დღესდღეობით თამაშობს და წარსულით არ შემოვითარგმნები. კევინ დიურანტი. აი, ქართველი მინდა და მიზნელდება რა დავასახელო რა. ჩემი თავის გარდა რა, ორი ვარიანტი მაქვს ახლა. ორი ვარიანტი მაქვს, მაგრამ შენ თავი შეიძლება ჩაცხადო. ორი ვარიანტი მაქვს და თუ კიდე მე ჩავწერ, ვატო ნაცუში. არა, შენ არ ჩაწერო, მაგრამ გეტყვი რომ შენ ამოიურჩი რომელი ვთქვა, უცხოელი თუ ქართველი? ქართველი ერთი თავდავა. მიშა ქორქია მაშინ. მიშა ქორქია. მოგლედ დიდი მადლობა რომ გამონახეთ რო მოხვედი ჩვენთან სტუმრად ვისაუბრეთ ბევრი სახალისო რაღაც მოგვიყევი ბევრი რამე არ ვიცოდით და შენგან გავიგეთ ბატონ ნაცვლიშვილი ვეტერანი კალათბურთელი საქართველოს ეროვნული ნაკრების ყოფილი კაპიტანი და ბოლოს წინა გადაცემაში გახსოვთ ალბათ თქვი ვთხოვე ჩვენ მორაგბეებს რო გეხვეწებით უქულოთ არ დაასრულოთ ეს ტურნირი რა ნოლზე აღარ წააგოთ მეთქი და უქულოთ კი არა იმის თანალელო დაუდეს ირლანდიას. ო თამაშის ვერებს საჯები თულმე ფიქრობდნენ ბიჭო ფრეხო არ გამოაცხადოთო ფრეხო არ 23-23 ხო არ თქვათო ისეთი ლელო დადეს. ისე ამ გრანდებში ეს ირლანდია ჩვენი ბულკია რა. სოფლიო იყო და კი ნაღამ გავაპეთ. აქ იყო და როგორ ვეთამაშეთ მოკლედ აი დარწმუნდით ამ ევროპული რაგბის მესვეურები 6 ერის განსაკუთრებით. Miguiget, zmao, guata mașete, da, huțelița ci, gaga pop, taba, rasuiza, uitați.